მხატვრული რეწვის და დიზაინის თბილისის მეხუთე საერთაშორისო სამიტი ეთნოფესტი სამხრეთ კავკასიაში დარგის ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური პლატფორმაა, რომელიც აერთიანებს ექსპოს, გამოფენებს, ტრენინგებს და სხვადასხვა შემეცნებით ღონისძიებებს. ფესტივალი სამი დღის განმავლობაში ერთ სივრცეში თავს უყრის შემოქმედებითი ინდუსტრიის წარმომადგენლებს, დიზაინერებსა და მეწარმეებს. მნიშვნელოვანია, რომ სამიც ესწრებიან საერთაშორისო და ადგილობრივი ექსპერტები, კომერციული აგენტები, ასევე ტუროპერატორები და ბიზნესის წარმომადგენლები. შესაბამისად, ფესტივალი ქმნის დარგის ეკონომიკური მდგრადობის და საერთაშორისო ბაზარზე ქართული ნაწარმის ცნობადობის გაზრდის შესაძლებლობას. ეთნოფესტი 2024 შესახებ უფრო ვრცლად სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. თიაგო ცირიძე, ეთნოფესტის ორგანიზატორი, ირაკლი თორია, მხატვრული მინის დიზაინერი და ნიკა ნუცუბიძე, რომელიც ქართული სუფრის ავტორია. მოგესალმებით. მადლობას გიხდით, რომ გვესტუმრეთ სტუდიაში და პირველ რიგში ასე რომ გაგვილამაზეთ სივრცე. ეთნოფესტი ეს ის ფესტივალია, რომელიც უკვე ტრადიციად იქცა, ხო, და ყოველ წელს ხაცა ველოდებით ხოლმე უკვე სიახლეებს, ამა თუ იმ მეწარმის ახალი კოლექციების და ის ავტორები, რომლებიც დღეს არიან წარმოდგენილი, ბატონი ირაკლი და ნიკა, ერთგული წევრები არიან, ხო, შეიძლება თქვა ამ ფესტივალის. დავიწყოთ ნიკასგან, მოგესალმებით. თქვენი ისტორია ეთნოფესტთან როდის დაკავშირდა და რაც თავარია ქართული სუფრა, რომ გაგვაცნოთ თქვენი ნაწარმი? ანუ მე ვიყავი, ვარ ასე ვთქვათ, ტრადიციული რეწვის ასოციაციის წევრი და ხელოვნების ცენტრთან წლები აკავშირეს თანამშრომლობის და რა თქმა უნდა მათი ორგანიზებით ჩატარებულ პირველივე ეთნოფესზე მიმიწვიეს და იმ დღიდან, რა ვიცი, პირველივე ეთნოფესტიდან არ გავამიტოვები არც ერთ ყველას მონაწილეობა. ხო, ისე საოცარია ეს ქართული სუფრა და ასეც ქვია ქართული სუფრა და როცა უყურებ მას ყოველთვის რაღაც იმ სიძველეში და იმ ადრეულ პერიოდში გვაგდებს, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ქართული სუფრა, რატომაც ახლა გამიჩნდა კითხვა და მაინტერესებს, იყო ადრე ეგეთი სუფრები იყო თუ ჩვენ შევქმენით მე რაღაცა პერიოდმა მოიტანა ეს ყველაფერი, რომ თქვათ ის ორნამენტები, რომლებიც არის, შეიძლება იყოს ჩიტები, შეიძლება იყოს ქალბატონები, შეიძლება იყოს მანები და ასე შემდეგ, მე შევთხზით და მე გავაკეთეთ ეს ყველაფერი, თუ რაღაცა ადრეული პერიოდიდან მოდის, წინა საუკუნეებიდან? აა, ადრეული პერიოდიდან მოდის. ანუ ჩვენთან მუზეუმში დაცულია 19 საუკუნის გასაწყისის ჩემთან სამწუხაროდ და ექსპონატები, მაგრამ ცნობები არის 18 საუკუნიდან, თეიმურაზ მეფის, ასე ვთქვათ, პერიოდიდან არის უკვე ნახსენები ლიტერატურაში. ლურჯი სუფრა, რა თქმა უნდა, ლურჯი სუფრა კლასიკური ვარიანტი იყო, ლურჯ ფონზე თეთრი ორნამენტები და სულ სხვა ტექნოლოგიით იქმნებოდა ეს დაჩი, რომელიც გვაქვს იქ გამოფენილი. დაჩიფვის ტექნოლოგია ერქვა და თითოეულ ორნამენტზე იქნებოდა ყალიბი, ასე ვთქვა, და ძალიან შრომატევადი და რთული პროცესი იყო. რა თქმა უნდა, ეხლა ასეც ეძახიან. ხო, ლურჯი ქიმერიანი. კი ბატონო, მე და თვითონ ეს ორნამენტი იქსოვება თუ იბეჭდება როგორ? იბეჭდება. ეხლა შოკოგრაფიის მეთოდითაც კეთდება. ეს არის სუბლიმაციური მეთოდი, რომელიც იბეჭდება. რა თქმა უნდა, ამას საშუალება მოგცა, რომ უფრო მრავალფეროვანი გაგვეხადა, ფერადოვნება შეგვეტანა ამ კლასიკურ ვარიანტში და მე თვითონ ვარ დიზაინერი, ანუ ვიყენებ, რა თქმა უნდა, ტრადიციულ ორნამენტს ჩემი ინსპირაციით და ვქმნი ჩემ დიზაინებს, ასე ვქოთ, სხვებიც იყენებენ ანალოგიურად კლასიკურ ორნამენტებს და ვქმნიან თავის დიზაინებს. ხო, თან ვიცით, როგორი დიდი ისტორია აქვს ქართულ სუფრას, უშუალოდ იმ ქართულ სუფრას, რომელსაც თქვენ აწარმოებთ და როგორც აღნიშნეთ, საკუთარი დიზაინით. როდის დაიწყო ინტერესი, როდის გაჩნდა, მე ვიცი თქვენი წარსული სამხატვრო აკადემიასთან რაც გაკავშირებთ და როდის აღმოაჩინეთ, რომ ეს მართლაც არამატერიალური კულტურული ძეგლია, შეიძლება თქოს, იმიტომ რომ ვიცით უცხოელების აღფრთოვანებას, როგორ იწევს ხოლმე და ერთ-ერთი ყველაზე სასურველ საჩუქრადაც იქცა ეს ქართული სუფრა. თქვენ როდის აღმოაჩინეთ მისი განსაკუთრებულობა, რომ შეიძლება თქვენი ეს შემოქმედებითი რესურსი სწორედ ამ ხრივ მიგემართათ? ამაში დიდი დამსახურება აქვს მამას, თამაზ მოცუბიძეს, რომელმაც ფაქტურად 70-იან წლებში, მე-20 საუკუნის პირველი იყო, ვინც აღადგინა ეს ლურჯი სუფრა. იყო ესეთი რესტორანი დარიალი ცნობილი, სადაც ეს ასე ვთქვათ, ინტერიერი გაფორმდა მამაჩემის შექმნილი სუფრები. და ეს დარიალი თორცდები დიდი ხნის განმავლობაში არსებობდა ეს რესტორანი და ახლა თქვენ გამახსენეთ. რუსთაველზე კი ბატონო, მე გამახსენებ. ფარდები, ის ვთქვათ, ტექსტილის რაც იყო, ყველა მამაშექმნილი იყო.
мама იყო ასევე სამხატვრო აკადემიის გობელენის სამხატვრო ხელოვნების კათედრის გამგე და მამასთან ერთად დავიწყე 90-იან წლების ბოლოს მეც მაკვედოჩ დავამთავრე აკადემია. ანუ სული, ანუ რაღაცა რო სუვენირის სახე ქონოდა ამ სუფრას, ანუ უფრო მისაწვდომი ყოფილიყო მამასა, ანუ ყვარდა ეს ლუჯი სუფრა თავისთავად, უკვე ამ 70-იან წლებიდან უყოლებო, მაგრამ აი ეს მასიურად დავიწყე 90-იან წლების ბოლოს. ვაკეთებდი თქო შოკოგრაფიის მეთოდით. რას გულის ხმობს ეს მეთოდი, აი ვინც არის? ანუ მატრიცაა, წარმოიდგინეთ და მატრიცაზე ესეთი რაკელი ქვია რეზინის, საღებავი ხმება, ტარდება და ქსოვილზე ხდება გადინება, ასე ვთქვათ, გადატანა, ხო? გადატანა ამ ფერს, ხო. მე უკვე 2000-იან წლებში მე თვითონ ეს დიზაინები გავაციფრულე, ну, ჩემით შევქმენი უკვე რაღაცა სხვადასხვა ფორმატები, სხვადასხვა ფერებში და სადღაც 2015 წლიდან უკვე ასე ვთქვათ ბიზნესის სახე მივეცი ამას, ანუ უკვე ჩაუშვი სხვადასხვა ქართულ სალონებში და იმაში უკვე. აი, ორნისე ხელით შეეხო და ესეთი ორნამენტები აქვს, რომ თითქოს გინდა. ეს არის თავშალი. ხო, მივხვდი რომ თავშალი, უბრალოდ საოცარი ფაქტორა აქვს თვითონ ამას და რაღაცა ისეთი აი სასიამოვნო ქსოვილია სახმარად, ანუ თვითონ აი პროცესში რომ დავიწყე უკვე ეს ჩემი ასე ვთქვათ ცირე ბიზნესი, მე უნდა თვითონ მოთხოვნილება იყო ვთქვათ მომხარებლის, მივედი ერთხელ და მეუნებიან რომ აი მსუფრებსო მოდიანო და ყელზე იხვევენო ასე ვთქვათ და თავშალს ხო არ გააკეთებ. და აი მან გამოიწვია შევქმენი თავშლის დიზაინერი აქვს ესეთი. ბაზარზე ჯერ მოთხოვნა იყო და შემდეგ იდეა. რა თქმა უნდა, აი მოთხოვნებს მივზევთ ასე ვთქვათ. საოცრება, ნამდვილად ხო, რაღაცნაირად ძალიან სიამოვნებს. და ამ სუფრებს, როგორ ამშვენებს, ის უამაზესი სანათები, ონიცე რომელიც დღეს გვაქვს სტუდიაში წარმოდგენილი. ხო, ეს ხო რაღაც საოცრება კიდე. აქ ცოტა სიბნელე რო იყოს, წარმოიდგინე როგორი რომანტიკული გარემო შეიქმნებოდა ამ სანათების ფონზე. ისე რო იყოს შესაძლებელი, ცოტა ხნ ჩავაქრობდი ახლა. აი განათებას და აი ამას დავტოვებდი ესე. ძალიან მომაზია. და ამ ყველაფერს ქმნის უნიჭერის ადამიანი ბატონი ირაკლი. თავისი ხელით, იდეით და არც ალბათ კადრშიც ჩანს, აი როგორ არის ყველა დეტალზე ძალიან ბევრი ნაფიქრი აშკარად ეტყობა ამ სანათებს და დამუშავებული ყველა დეტალი. თქვენი ისტორია როგორ დაიწყო? როდის მიხვდით, რომ სანათების კეთება ის იყო, რაც ყველაზე მეტად პირველ რიგში სიამოვნებდათ და შემდეგ უკვე ალბათ აი ამ შედეგზე რო გადიხარ, ესეთი არ ვიცი მართლაც აი ძალიან ესთეტიურად სასიამოვნო სანახავია, არათუ ის რო პრაქტიკულად გამოიყენებ სახლში? როგორც ნიუც დაახლოებით დავინტერესდი 2009 წელს 2-3 წელი დამჭირდა რომ დავუფლებოდი ამ ტექნიკას და 2013 წლიდან ფაქტობრივად შევდექი უკვე წარმოებას. მანამდე არ ხოლია შეხება ამასთან. აბსოლუტურად არანაირი მუშაობდი სხვაგან, არანაირი კავშირი არ მქონდა არც დიზაინთან, არც შუშასთან, არც ხატვასთან. აი ნელ-ნელა დავეუფლე. პრობლემა იყო ცნობადობის გაზდა საზოგადოებაში, ამიტომაც ცოტა გავიგე ეთნოფესის შესახებ. მივმართე მომცე საშუალება წარმოედგინა ჩემი ნამუშევრები და დიდი მადლობელი ვარ იმისთვის, რომ მართლა მაგის მერე ამ გამოფენების მერე მეოთხე დღეობა უკვე მონაწილეობა ცნობადობა გაიზარდა უკვე. ბევრმა იცის, რომ საქართველოში არის საშუალება, რომ გაკეთდეს ტიფანის სანათი, გაკეთდეს სხვა სანათები, სუვენირები, ვიტრაჟის პანელები და ასე შემდეგ. ეს უკვე პირადი შეკვეთები გემოვნებიდან და სურვილებიდან გამომდინარე შეიძლება გაკეთდეს ის, რაც დამკვეთ სურს ამ შემთხვევაში. ხო, არა, მე უცებ ძალიან მინახავს სხვათა შორის ეს შეფერილი მინებით დამზადებული ვიტრაჟები ძალიან დიდი და ერთ-ერთი გამახსენდა ახლა უცებ კონში არის უზარმაზარი ტაძარი, სადაც რო შედიხარ აბსოლუტურად გაბნავს ეს ვიტრაჟები, რომელიც არის საოცრება და იქ წამიყვანა, მაგრამ სიძველე გვაძლე, სიძველე მოგცა ამ ფერის პირდაპირ გადმოტანის საშუალება, იმიტომ რომ აბსოლუტურად ძველ ფერებშია მოცემული თქვენს მიერ შესრულებული. შუშა ჩემ წარმოებული არა, მე შუშას ვიძენ, საზოგადოებრივ. ხო, მაგრამ ფერს უკეთავთ კენ. დიახ, კატალოგი არის, ფერების არჩევანი დიდია, თვითონ წარმოებას დაახლოებით 200-მდე 300-მდე პალიტრა აქვს, ძალიან დიდია. იქიდან ირჩევ შუშას, ჩამოდის და მე როგორ ვეჭრი, ამუშავებ, ახვევ.
ცოტა ესეთი საშიშია. საშიში რა თქმა უნდა, ლიზა. იმიტომ რომ თავდაპირველად საშუალება უნდა იყოს აუცილებელი ფილტვების, იმიტომ რომ დადუღების მომენტში თქვის, აორთქლება რაც ხდება, სარჩლავით რაც მუშავდება, უნდა იყოს ვენტილაცია, უნდა იყოს. მე ქიმიურ ხსნარებთანაც გაქვს საშუალება შეხება ისეთი, რომ ხალხთა თანაც თურ გამოიყენებ კანსაც წვავ შედის ეს ყველაფერი საკმაოდ ისეთი კარგი ლამაზი მაგრამ სახიფათო მაგრამ სახიფათო ყველა ბევრს აქვს სურვილი სხვადასხვა გამოფენებზე გასწავლეთან რაღაც როცა აღხსნი სიტუაციას მე უკვე ცოტა ფრთხილად ეკიდებიან იმიტომ რომ ენთუზიაზმი დიდია ბევრია მაგრამ ფაქტიკაში არა მასთან მუშაობა უნდა იყოდე. კი. მაგრამ რამდენი ხანი ჭირდება ერთი სანათის დამზადებას დაახლოებით? აი ჩვენ ხედავთ აი პირველი სანათი რომელიც ალბათ ხა კატშიც ჩანს ძალიან ბევრი დეტალით არის დამუშავებული. ასეთ შემთხვევაში ალბათ უფრო დიდი დრო გჭირდება თქო. ეხლა რა შეიძლება ამ ხაკაჩოებს და ნემსი კლაპიას ეს არის სტიფანის სტუდიის მიერ შექმნილი სანათი. მისი ქუდი მაქვს ჩამოტანილი, შეძენილი ჩამოტანილი და მაგ კუდის და მაგნახატის მიხედვით ფაქტიურად ფაქტობრივად ქვნი ამ ასლებს, ამ ტიფანის სანათის ასლებს. ნაჭრების რაოდენობა აი დაახლოებით 400-მდე ნაჭერია ნემსკლაფიებში, ხაკაჩოებში 500-მდე არის სანათები, 2000-2500 ნაჭერია გამოსაჭრელი. შესახვევი დასადოღებელი. შრომატევადია, კი. ანუ ამ ქუდებში თითოეული დანაყოფი არის, თითოეული ნაჭერი, ხო ასე? და მე უკვე მუშავდება ის შესაბამისად სპილენძის ფოლგით, ყველა ნაჭერი აბსოლუტურად და შემდეგ უკვე ხდება დადუღება როგორც გარედან, ასევე შიგნიდან. და აი ამ ხელთ რომ მაქვს ახლა არაქეულებრივი სუვენირი, ალბათ სუვენირი დადუღთო, ხო? კი, ეს პირდაპირ დანიშნულება ამისი არის ამ ფანჯარაზე უნდა ჩამოეკიდოს აუცილებლად. ხო, რომ მისი გამჭვირვალობა აღვქვათ. უმეტესობა ამას ჭაღზეც, ჭაღის ქვეშ კიდებს. წყარო, შუქის წყარო ჭირდება ნებისმიერ ვარიანტში. აა, თანამაზია ხო. სუვენირებად მიდის კი ბატონო, ძალიან მოსწონთ. ხო, თუმცა ესე საინტერესოა, იქამდე რა პროფესიის იყავით, იმიტომ რომ ადამიანს, რომელსაც არ აქვს შეხება მეტნაკლებად, ნუ მხატრობასთან მაინც ხო ყოველ შემთხვევაში, რაღაცა იდეის დონეზე ესკიზები მაინც არ უხატია, უცებ აი ესეთი ლამაზი კონსტრუქციების შექმნას და მე უკვე თავისი ხელით გააფორმოს საკუთარი გემოვნებისგან გამომდინარე, ძალიან ესე ის ხშირი არ არის და უცნაურიც არის, ხო, მანამდე? განათლებით ეკონომისტი ვარ, მაგრამ მუშაობდი საინფორმაციო სააგენტოში ერთ-ერთში. მე უკვე მომინდა სხვა რაღაცა და და ის ადამიანოაჩინეთ, რატომ დაინტერესდით, რომ აი მაინც და მაინც მინა რატო? მომეწონა სურათები რო ნახე, მომეწონა, დაინტერესდი და დაახლოებით 2-3 წელი დამჭირდა მასალების მოზიდვისთვის, რომ შევხებოდი, დამეწყო ექსპერიმენტები და მუშაობა კონკრეტულად, იმიტომ რომ გარკვეული ცოდნა, გარკვეული გამოცდილება არის საჭირო როგორც დადუღებასთან, ჭრასთან, მასალების გამოყენებასთან და ასე შემდეგ, ასე რომ ინტერესიდან გამომდინარე ყველაფერი ისე. ნამდვილად, როცა დიდია სურვილი ალბათ და ინტერესი, რომ რაღაც ახალი აღმოაჩინო და აკეთო, ასეთ შედეგზე გადიან ხოლმე ადამიანები და თიამ ქალბატონმა თიამ ეს ყველაზე კარგად იცის, იმიტომ რომ ეთნოფესტი, რომელიც უკვე ახსენეთ, რომ ეს ტრადიციული ფესტივალი, რომელიც ყოველ წელს იმართება, ორ წელიწადში ერთხელ იმართება და ექსპო ჯორჯია მასპინძლობს ხოლმე, იქ ყოველ წელს ემატებიან და ემატებენ როგორც ვიცი, ახალი მონაწილეები ფესტივალის და საკუთარ ნაშრომს წარმოადგენენ ხოლმე. წელს რას უმზადებთ? კომბრებს წელს მე ხუთეთ ტარდება როგორც აღნიშნეთ და ყოველი ფესტივალი, ყოველი ახალი წლის ფესტივალი არის კიდევ ახალი და ახალი ნიჭის და იდეის და ახალი დიზაინერების აღმოჩენა. თქვენ ახლა აქ წარმოგდგენილი არის ორი მონაწილე და უკვე ისეთი სილამაზეა რომ ხო წარმოგიდგენიათ 200-მდე მონაწილე რომ წარმოადგენს საკუთარ შემოქმედებას სხვადასხვა დარგში, ვთქვათ, იგივე იქნება კერამიკა, ტექსტილი, ხის მხატვრული დამუშავება, ესენი არიან თანამედროვე ოსტატებიც, ძველი ოსტატებიც, აი ვისაც მართლა ტრადიციები აქვს შენარჩუნებული. თანამედროვე არტისტები ცდილობენ რომ ის ტრადიციები კიდევ უფრო მეტად განავითარონ თანამედროვე ტექნოლოგიებში და ახალი დიზაინები შემოგთავაზონ. თქვენ სიუჟეტის, ანუ ჩვენ ის სტუმრად შემოსვლის დაწყებამდე ზოგადად მიმოიხილეთ რა არის ეთნოფესტი, რომ ეს არის სამიტი, რომელიც აერთიანებს რამოდენიმე ღონისძიებას და ასე შემდეგ.
და ერთ-ერთი მთავარი ღონისძიება არის სწორედ ეს გამოფენა ექსპო, რომელიც უფრო და უფრო პრესტიჟული ხდება, უფრო და უფრო მეტად მივდივართ იქით, რომ გარდა იმისა, რომ თვითონ ნამუშევრები უფრო მეტად იხვეწება და ავტორები ემზადებიან ორი წლის განმავლობაში, აგერ აღნიშნავენ ახლა ჩვენი მონაწილეებით, რას ნიშნავს მათთვის ეთნოფესტი. ემზადებიან სპეციალურად ეთნოფესტისთვის ქნიან ნამუშევრებს და ეს არის არაჩვეულებრივი შესაძლებლობა, კიდევ რა თვალსაზრისით იცით. იმდენად ხა უკვე სოციალურ მაქსელმა ძალიან ჩაანაცვლა ის კომუნიკაციები, უფრო მარტივი გახა და საკუთარი შემოქმედების წარდგენა უფრო მარტივია, მაგრამ ფიზიკურ სივრცეში ერთად 200-მდე ავტორი წარმოადგინო, ყველას თავისი საკუთარი საგამოფენო სივრცე შეუქმნა და ისე რომ მათ შეძლოთ შესაძლებლობა მისცე რომ წარმოადგინონ და თან რაც თავია საზოგადოებისთვის, რატომაც ვფიქრობ, რომ ბევრი დაინტერესებული იქნება წლევანდელ ეთნოფესტზე კიდევ განსაკუთრებით, რომ ამდენი ოსტატი ერთად ერთ სივრცეში და პირადად შეხვდე ავტორს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ოდესაც ეს ნამუშევრები იყიდება სალონებში, იქ ხდება წარდგენა ისე საერთო სხვა მხატვრებთან ერთად ავტორის გარეშე და ოდესაც საკუთარ ნამუშევარს წარადგენს ავტორი, შესაბამისად ეს რა საკვირველია ფასზეც აისახება და ეს ნიშნავს იმას, რომ ამიტომაც ეს არის შესაძლებლობა არა მარტო ავტორებისთვის ეს პლატფორმა, რომ საკუთარი შემოქმედება წარმოადგინონ, საზოგადოებისთვის, რომ პირდაპირ უშუალოდ ავტორისგან მოხდეს შეძენა, შეკვეთა, იგივე აი ირაკლი მაგალითად ეხა აქ რაც არის წარმოადგენილი, ამის გარდა შესაძლებელია თქვა წარმოადგინოს ვიტრაჟი შეუკვეთონ და პირდაპირ ინდივიდუალურად ამ სივრცისთვის შექმნას რაღაცა ვიტრაჟი დიდი ფორმის, რომელზეც უკვე მუშაობს. და აუცილებლად აღნიშნოთ ის საერთაშორისო მასშტაბი, რაც ამ ფესტივალს აქვს და რის გამოც არის კიდევ მნიშვნელოვანი. ჩვენ ვიცით, რომ ყოველ წელს სტუმრები არიან სხვადასხვა ქვეყნიდან, აქვს თავიანთი კუთხე და ეს ხო კომუნიკაცია და კონტაქტების გაცვლა ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი არის ხოლმე მონაწილეებისთვის, განსაკუთრებით ალბათ დამწყებებისთვის, ვინც რაღაცა ეთნოსივრცეში ახლა იმკვიდრებს ხოლმე წელს თუ გეყოლება? წელს გეყოლება განსაკუთრებული სტუმარი, ესეთი დიდაც მამაყობთ და ჩვენი მონაწილეებისთვის ჯერ კიდევ არის სურპრიზი. ეს გახლავთ ავსტრიელი დიზაინერი ნაჯა ზერუნიანი, რომელიც არის კერვინ კლეინის და სოჩის კრეატიული დირექტორი და დიზაინერი და ინდივიდუალურ კონსულტაციებს გაუწევს, ტრენინგებს, ასე ვთქვათ, ითანამშრომლებს ჩვენ დიზაინერებთან და საერთაშორისო ბაზრის ტენდენციებს კიდევ უფრო უახლეს ტენდენციებს გააცნობს. ეს არის არაჩვეულებრივი შესაძლებლობა. გარდა ამისა, კიდევ მასშტაბი გაიზარდა მონაწილეების ხრიდან, აი საერთაშორისო მასშტაბს გულისხმობ. წელს ქვეყოლება ინგლისელი, ბრაზილიელი, სომხეთი, აზერბაიჯანი ყოველთვის მონაწილეობდა, უზბეკი, ჩეხები ჩამოვლენ მასტერკლასებში. საკმაოდ დიდ მასშტაბური საკმაოდ მასშტაბური და მაინც ალბათ ეს ფესტივალი ყველაზე მნიშვნელოვანი არის მონაწილეებისთვის, როგორც აღნიშნეთ, აი რომ ემზადებიან მთელი ორი წელი და როგორ იყო თქვენი მზადება და აი ბოლოსკენ რომ წავიდეთ თქვენი შეფასება, ზოგადად ეს ფესტივალი არის ის პლატფორმა, რომელიც იდეაში გაძლევთ საშუალებას, რომ ფესტივალიდან ფესტივალამდე განვითარდე რაღაც ახალი შექმნა. რაღაც კონკურენციის ფერი შეიძლება დაგრავდეს, ხო, ამ ყველაფერს იმ სივრცეში, სადაც თქვენ განსაკუთრებით ვინც ქმნით ინდივიდუალურ დიზაინს, უკვე ერთად იყრით ხოლმე თავს. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი საშუალება, ძალიან გვეხმარება ეთნოფესტი. ელემენტარულად რეკლამირების ჩვენი პროდუქციის ცნობადობის გაზრდისთვის, ამის გარდა თვითონ ორგანიზატორებს ჩამოყავს საერთაშორისო ექსპერტები, რომლებიც თავის გამოცდილებას ვიზიარებენ, ასე ვთქვათ, ლექციებს ატარებენ, ვორკშოპებს. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და ვცდილობთ ყოველ ექსპოს შევხვდეთ რაღაცა ახალი სიახლით და ასე ვთქვათ, გვეხმარება გამვითარებაში. თქვენ როგორი მოლოდინი გაქვთ? დაავიწებთ ხალხს თქვენი ახალი შექმნილით. მოლოდინი ისე და ისე ახალი კონტაქტების დამყარება, ცნობადობის გაზრდა, იმიტომ რომ ბევრს უკვირს, რომ ეს კეთდება საქართველოს ჩემ შემთხვევაში ვამბობთ. როცა ხედავენ ხარისხს, თვითონ უცხოელებიც არ მალავენ გაოცებას, იმიტომ რომ ხარისხი, ну, თავს არ ვიქებ, მაგრამ რაც არის, წლები დგას ეს სანათი, არაფერი არ მოძდეს ახლა, არავის ხარისხზე არ მინდა ვისაუბრო, არ დავიწუნო, მაგრამ ჩამოტანილი სანათები რაც არის, ძალიან ბევრი ადამიანი მომმართავს, ჩამოკიდული იყო, დაზიანდა, დაიშალა, აღმიდგინეთ, მაგრამ აღდგენა იმდენად ძვირია,
ეკე აფსეხტიან საზღვარგარეთ, როცა იძენენ, იმიტომ რომ ყიდულობენ უფრო გამარტივებულ, უფრო უხარისხოს შედარებით, მაგრამ დღეს დღეობით უკვე როცა ჩემთან აქვს კონტაქტი და ხედავენ ხარისხს, უკვე უყალიბდება სწორი წარმოდგენა თუ როგორი უნდა იყოს, თქვა სანათი, როგორი უნდა იყოს ვიტრაჟი, როგორი უნდა იყოს გამაგრებული და დამუშავებული. ასე რომ ცნობადობა იზრდება და მოხარული ვარ თან. ძალიან ძალიან დიდი მადლობა, რომ პირველ რიგში მოხვედით, გვესტუმრეთ და ასე რომ გაგვილამაზეთ სტუდია. მართლაც ისეთი გარემოა, წარმოიდგინე ექსპო ჯორჯიაში მისული დამთვალიერებლების, როგორ დიდი სიამოვნება. იქ ბევრად საოცრება დაგხვდება, იმიტომ რომ რაოფერონება მაინც 11 ოქტომბრიდან ექსპო ჯორჯიაში დამთვალიერებელს, რომელსაც შესაძლებლობა ექნება გაიცნონ აი ასეთი არტისტები და არ მხოლოდ 200-მდე მონაწილე იქნება, როგორც აღნიშნეთ წელს. მადლობა კიდევ ერთხელ. ძალიან დიდი მადლობა. დაგიჟდობებით. მიკა ნოცუბიც.